მოგესალმებით ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ვყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ, ჩემი არხი გამოიწერეთ, შემოკარგებო, რომ არ გამოგჩეთ ტაროს საჯარო გაშლები, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. Მინდა აქვე გითხრათ, რომ პირდაპირი ჩართვების დროს თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ ერთი შეკითხვა დასვათ, მხოლოდ ერთი შეკითხვა. Რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს შეხვედრას, მე მინდა ტარო გავშალო სამ ვარიანტად და ეს არ იქნება პირდაპირი ჩართვა. Შესაბამისად, თქვენ ვერ შეძლებთ შეკითხვის დასმას, ასე ვთქვათ, პირდაპირ ეთერში. Ხო, ესე იგი, გაიშლება ოშო ძენ ტარო, ჩემი საყვარელი ტარო. Ესე გამოიყურება ოშო ძენ ტარო. Და ესე იგი, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. Ეს არის საჯარო გაშლა. Და ვისაუბრებთ თქვენი ურთიერთობა ეხლა. Ამჯერად. Დავსვათ რამდენიმე შეკითხვას და გაიშლება ტარო სქემის მიხედვით. Პირველი შეკითხვა თქვენ ამ ურთიერთობაში. Მეორე შეკითხვა ის ამ ურთიერთობაში. Მესამე შეკითხვა თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. მეოთხე შეკითხვა მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. Მეხუთე შეკითხვა სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. Მეექვსე შეკითხვა სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას. Და მეშვიდე ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Ის საჯარო გაშლა და გაიშლება ტარო სამ ვარიანტად. Შეგიძლიათ ამოირჩიოთ ვარიანტები, ან რომელი ვარიანტიც რეზონირდება, ის იქნება თქვენი. Პირველი. თქვენ ამ ურთიერთობაში. Მეორე. Ის ამ ურთიერთობაში. Მესამე. Თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. Მეოთხე. Მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. Მეხუთე. სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. მეექვსე. Მეექვსე. Სიტუაცია, რომელიც პირიქით ეხმარება თქვენს ურთიერთობას. Და მეშვიდე. მეშვიდე ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Კარგით. Ვნახოთ თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში ჩემოკარგო ეძებთ. Ეძებთ როიტვენ ბედნიერებას, ბედნიერებას, ბედნიერად გრძნობთ თავს, მაგრამ რაღაცა მაინც ბოლომდე ვერ გაკმაყოფილებთ. Რაღაც უკმაყოფილო ხართ თქვენ ამ ურთიერთობის. Აბა ვნახოთ, რა არის მიზეზი ამ უკმაყოფილების. Ამ უკმაყოფილების მიზეზი არის თქვენი ჩაკეტილობა, რაღაც ვერ იხსნებით ამ ურთიერთობაში. Ისმით, რაღაცა ვერ იხსნებით.
Aba vnahot meore. Is am urtiertobashi. Is am urtiertobashi. Is zalian mshvenivrat gznobs tavs am urtiertobit zalian gmaqopilian. Erti amas minda daubrunde kidev, aba ma interesebs, ma interesebs ragishlit khels. Ragishlit khels am urtiertobashi ra aris es. Ragishlit khels. Ragishlit khels. Shes ragatsa sheshuduli khart, itsit ai tavisuplat ver gznobt tavs. Titkos sakutar tavze kontroli gakt da nugo gitkhrat. Akontrolebt tken qovel sak qovel tken moktsevas, qovel tken sitvas. Ratom ar khart am adamiantan ze gan tavisuplebuli ra ra aris es ra zeti shebojiloba. Mivalt ikamdet, aba vnakhot mesame tkeni chanapikrebi mis mimart. Tkveni chanapikrebi mis mimart. Itsit ra ari, ai ak gamochnda tkveni ragatsa karmuli valebi, ro tkven ai rats tkvenze gadmovita tkveni tsinaprebidan, ragatsa karma. Karma vera gaqts tkven karg mdgomareobashi. Da soret es aris rats tkvens ai am khasiatze ხასიათზე და მოქმედებებზე აისახება. მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ არის, აი ძალიან კარგი, თქვენ მისთვის ხართ, აი ძალიან კარგი ადამიანი, აი ფიზიკურად, აი ყველანაირად, აი გაფასებთ. შეიძლება ითქვას თქვენ თავს გრძნობთ, აი როგორც თევზი წყალში, ისე. Mistuis, tkvens khart sasurvelit, isitqvit rom vtkvat, ai esetnairat. Es meramdene iqo, es ari meotxe. Situatsia, romelits tsudat mokmedebs tkvenze. Apo vnakhot ra aris es situatsia. Situatsia, romelits tsudat mokmedebs tkvenze. Tkven ar chankhart zalyan iseti pozitivuri adamiani. Minda gitkhart rom zalyan გულჩათხრობილი ხართ, არა ხართ გახსნილი ადამიანი, უფრო დეპრესიისკენ მიდრეკილი ხართ, არა ხართ მსუბუქად საურთიერთობო ადამიანი, რთული პიროვნება ხართ, მოკლედ რომ ვთქვა, რთული პიროვნება ხართ და სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე, აი თქვენზე თითქოს მოქმედებს, ცუდად იცით რა, მისი კარგი განწყობა. Ai მისი კარგი ხაზი, მისი ხუმრობა, ვერ უბავთ მხარს, ვერ უბავთ ნაბიჯს, გესმით, აი ვერ მიყვებით, გესმით მას. Შეიძლება ითქვას, აი ამ ხრივ დისჰარმონია თქვენ შორის. Აბა ვნახოთ მეექვსე სიტუაცია, რომელიც ეხმარება პირიქით თქვენს ურთიერთობას. Აბა როგორია ეს? Რა არის ეს? Სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას. Აი ნახეთ თქვენ რა დროს გრძნობთ თავს კარგად? Თავს გრძნობთ კარგად, როცა თქვენ ეხლა ჩამოვაყალიბო უფრო კარგად. Როცა თქვენ ბობოქრობთ, როცა თქვენ მეამბოხე ხართ, როცა რაღაცა პრეტენზიებს გამოთქვამთ, აი თქვენ მაშინ გრძნობთ კარგად თავს. Გესმით? Აი მაშინ ეს ეხმარება უფრო რო იყვენ, აი გამოხატავთ თქვენ ხასიათს, აი ამ სიტუაციაში, როცა მოგეცემათ ხოლმე სიტყვის თქმის უფლება, აი რაღაცასთან დაკავშირებით, იცით? Აი მაგათაც თქვენი აზრის გამოხატვასთან დაკავშირებით მიდრეკილება გაქვთ თქვენ ამბოხისკენ. Გესმით? Აი უბრალოდ რო ვთქვათ, ამბოხისკენ გაქვთ მიდრეკილება და შეიძლება ითქვას, რომ ურთიერთობის რღვევისკენ რაღატომღაც. Ხო, ამ ურთიერთობის პერსპექტივა, აბა ზოგადად როგორია ამ ურთიერთობის პერსპექტივა? Აი სწორედ აი ეს თქვენი ხასიათია, ჩემო კარგო, რაც დიდ საშიშროებაში აგდებს აი ამ ურთიერთობას და მინდა რომ დაფიქრდეთ თქვენს ხასიათზე. ეს ხასიათი აფერხებს, ეს თქვენი ხასიათი აფერხებს აი ამ ურთიერთობას და აი ეს პიროვნება, გესმით? ხანდახან ფიქრობს ხოლმე თქვენთან დამოკიდებულებაში, რომ აი რა ძნელი ამასთან ურთიერთობა, მაგრამ უყვარხართ, კარგად გრძნობს თავს თქვენთან, გესმით? და აი თქვენი ეს ხასიათი, ხო? შეიძლება ითქვას, თქვენს წისქვილზე ასხავს წყალზე, ხო, რასთან დაკავშირებით გეტყვით. როგორც პლუსი და მინუსი ავსებენ ერთმანეთს, ხო?
energiebi. Ai ise khart tken. Es adamien titon ari adamieni pozitivi. Tken pirikit adamieni negativi. Pozitivi da negativi ertat ragats upro zhan saintereso urtiertoba gamodis da amitomats grznobs es adamien tkentan zhan saintereso tavs icit ai amito vergelevat. Magram icit meores mkhrib es tkeni khasiati ai titkos am tkens urtiertobas avseps ragatsa negativit upro upro negativi upro jarbobs icit am urtiertobashi vidre ai am adamianis erti pozitivi da shesabamisat ai es negativi ai sakheba tkvens tkveni urtiertobis perspektivase rats ai am arkanidan chans chota shenelebuli shenelebuli ers perspektiva da saejvo Esmit, mi-e vădodirom să ieșuă, am urtiertobis perspectiva. Ho, ai metzagar gavak zile pe ăla, ez ari pirveli varianti ce muc argepo, vizac e nișneva ăla, ez informația, ho, ktot rom, ragața, korektura șeit, anet, tkens hasiat, și tkens mokceva, și adamienis mimart, ho, partneris mimart, argi ikneboda, rom upro meti pozitivi, șezinot, tkens hasiat. Ești cu pirveli varianti ce mă gargebo, ce mi-a arhist umbrebo. Visați argamogi zeriat aros arhi gamoi zeret, rom șendekși argamog ce da ezeti, aros sajaro gașlebi, variant ebat, agertu pirda piri ciartebi, sa da stu când mă gețemat sașualeba pirda pire terși dasvat șegitrebi, rezetați staroc accent pasos. Meore varianti, ești cu ce aros șlit aset temazem. Tkveni urtiertoba ehla da amgerat. Ehla, nu principiu, amgerat ehla, ești de givia. Taro gaishleba schemis mihedvit da dausalt shemdeg shegitkhvebs. Akve shegaxsenebt rom moizonot video. Rad tkveni mkhridan taros mimart ikneba gamokhatvis sashualeba da like-et video asetnairat tkven moçonebas gamokhatavt ai am taros gashlebis mimart meore esik pirveli shegitkho tkven am urtiertobashi meore is am urtiertobashi mesame Kveni ჩანაფიქრები mis mimart. Meotre, misi ჩანაფიქრები tkvens mimart. Mehute, situația რომელიც sudat mokmedevs tkvense. Mekuse, situația რომელიც ეხმარება tkvens urtiertobas. Ai tkvens urtiertobas, ai ese gavaket. Situația რომელიც ეხმარება tkvens urtiertobas da meșvide am urtiertobis perspectiva, ai ese. Ai ese gamoiqureba ჩვენი schema. ჩვენი lamazuna daros gardebit. Pirveli tkveni urtiertoba, esa tkven am urtiertobashi. Aba vnakhot, es ari meore varianti da saubrobt temaze tkveni urtiertoba ekhla da amjerat. Pirveli gaziareba. Anu tkven am urtiertobashi, nu zalien kargat grznobt tavs, ai zalien bednierat grznobt tavs, ise rom sheileba itkvas tsakudat ar migachinet da dedamitsa khalamnato, ai ro itqvian kholme. Meore is am urtiertobashi. Isit mșvenivrat grznobs, zalien lagat grznobs tavs, ro itqvan orive bednierat grznobt tavs am urtiertobashi. Mesame Tkveni ჩანაფიქრები mis mimart. Tkveni ჩანაფიქრები mis mimart esetia ჩემო კარგო რომ tkven ფიქრობთ რომ აი ეს არის და აეწყო ცხოვრება. Მაგრამ მოდით აი აქ ძალიან ფრთხილად იყავით რომ შეიძლება რაღაცა ისეთი მომენტი გაგებაროთ რომ ეს ყველაფერი თქვენი ჩანაფიქრები ხუხულასავით კი არ დაინგრეს, გესმით? Და აი ძალიან ფრთხილად იყავით აქ. Meotre, misi ჩანაფიქრები tkvens mimart.
Mizi ceana picrebit, cu ce mi-ar trebui, ceana sa iac aris, se ghi urtier toba, ora da mi-a înșoris, romatat sunt șenieri finansuri și musavale, șenieri finansuri, roituian, materialuri, gargit schovre, baptruituian, araperi aragliat. Mama gătește acțiuns, rudul arhinat zista, șoferi vrat cu snobstav, să surveli cali, avsc verdi, țiutona zânia lagat cu snobstav, da, tavs adlevs uple băsrom, pere pere se gădai dosta, dat gves tchovre bit. Meot, mehute, mehute situație romelit sudat mukmedevst kvenze, abav nahot. Mehute situația romelit sudat mukmedebs tkvense. Ai nahet ehla rahteba. Esari karti gaptkhileba, seriozuli gaptkhileba, rom chemo kargebo, miuhedavat tkveni am pupunebisa da tkveni kargi finansuri shemusavlebisa da ai aseti siget materialuri sigeteebisa tkveni qavit zalyan prtkhilat. Imitom rom ar da gavitsqdet artsivis magaliti, artsivi rats upro magla adis, mit upro mtkivneuli xteba, misi da ushvat sheileba tsashi gausqdes guli da sheileba zamtkivneulot daernarts'khos, kho mitsaze. Mi amas ar gisurebt tken, es ubraud gaptkhilebis sakhit vambobne, rom ar da gavitsqdet tsqalkvesha dinebebit, tsalya prtkhilat iqavit, khiblshi ar chavardet. Mecuse, amu, eza situație romelic echmare bat kvens urtier topas. Pirkit echmare bat kvens urtier topas. Situația, eze girahte baicit, ai, zalean iseti, zalean, roituan, ușișrat ikcevit, ușișrat kiarat, echla veget uit rogurts. Ești zamit, gava analizu cota opruk argata davalako azri. Tkven atsnobirebt am situatsias, roituian ai bedma gargunat ai eseti kargi, roituian kargi urtiertoba, tkvili urtiertoba, finansuri khelshetobats, amas atsnobirebt qvelapers. Atsnobirebt. Da, ragats aris kidev saqiro, itsit, ragats aris saqiro rom თქვენ გააცნობიეროთ რაღაცა სხვა, რომ არსებობს, რომ არსებობს კიდე უფრო სხვა, უფრო მაღალი, რაც არის აი ზნეობრივი, რაღაცა სულიერება, გესმით? Და ეს არ უნდა დაგავიწყდეთ. Ну, პრინციპში თქვენში არის ეს, თქვენში უფრო არის ვიდრე მამაკაცში ეს, რაღაცა ის სულიერების მარცვალი. Თქვენ არ გავიწყდებათ, თქვენ არ გავიწყდებათ, რომ მატერიალური ცხოვრების გარდა არსებობს კიდევ სულიერი ცხოვრებაც, ხო? Არ გავიწყდებათ, ეს ძალიან კარგია. Და სწორედ აი ეს ეხმარება თქვენს ურთიერთობას გარკვეულწილად დაბალანსებაში, თუმცა ცალმხრივად, მაგრამ მაინც. Ამ ურთიერთობის პერსპექტივა, აბა თუ არის ამ ურთიერთობის პერსპექტივა? Ხო, აი აქ გამოჩნდა კიდევ მეორე გაფრთხილება. მეორე გაფრთხილება. Თქვენ უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად და გამოცდილება, გამოცდილების მიღება. Აი როიტყვიან ეს სიტუაცია, ხო? Რომ როიტყვიან, აი გამოიყენეთ ძალიან ჭკვიანად. Არის რაღაცა წყალქვეშა დინებები, რომელიც შეიძლება ძალიან ცუდად მოქმედებდეს აი ამ თქვენს ურთიერთობაზე. არამარტო თქვენს პირად ურთიერთობაზე, არამედ საერთოდ ფინანსურ საკითხებზე დაძგესმით, აი ეს არის გასათვალისწინებელი. ესე იგი, სამი გაფრთხილება არის ამ ვარიანტში. ერთი ეს, რომ შეიძლება რამე გაგეპაროთ რაღაც სიტუაცია და აი სიტუაცია თუ გაგეპარათ, ყველაფერი ჩამოიშლება. Და მეორე, ეს მეორე გაფრთხილება, როცა ხიბლიდან უნდა გამოხვიდეთ და გადაჭარბებულ ხიბლში ყოფნა, ეს არა ქვია, ხიბლი აკონტროლეთ უბრალოდ. Და მესამე, გამოცდილებებზე რაღაც ჭკუის სწავლა ჩანს, გამოცდილებებზე. Იცით, ამ კარტის მიხედვით
Am cartis mihedit, ragaț, ciuda saiecua, am urtirtobis, gagrzeleba. Șeliba gagrzel de ses urtirtoba, macram, ragaț, didi dana gargi chans. Dana gargi romelic, irt gvarat, cui sasavlebelia. Gesmit titkos es auzilebeli, carit kveni, suliri, gadarcenistuis. Nu, în principiu, și medistkma, șeliba rogorara, idev. La bara gheșeili, ba magram, nu pot la persa cu sau visi drum, ragața ceașul e și unde mă vexet, e sari meori variante ce mă cargepo, ctava zot personalul rastaros cașla, sa kveșe ca se nept online și WhatsApp-is, an Viberis aplicație, vid ce îmi telefonis numer și ca se nept hutiț, hrați, hra, hutiș, vidiș, vidiș, sami, otri, sami, hutiț, hrați, hra, hutiș, vidiș, vidiș, sami, otri, sami. Să dați cu un moment să mă sășuale pe ramte niște gîtuat gînda, timp de niște gîtuat dau sfat de arăsta, mi-e cu informația. Mesame variante, e cum să o grup dați temaze, cu un urtirtoba ehla, am gerat. Daro gaișleba, oșo zen, daro gaișleba, schemis mihedvit, da am schema să-i crimă cam la gebule, așa îmi legi și gîtuvebi. Pirveli, tkven am urtirtoba și... Meore is am urtiertobashi. Mesame, tkveni chanapikrebi mis mimart. Misi chanapikrebi tkvens mimart. Mehude situația romelic sudat mukmedebs tkvense. Situația romelic ehmareba pirikit tkvens urtiertobas. Da bolo am urtiertobis perspektiva. Iva. Pirveli. Tkven am urtiertobashi. Tkven am urtiertobashi. Rado chan khart ese gauchovebuli. Jirat dashorebuli khart. Abu nakhot meori rasgve chvenebs. Is am urtiertobashi. Is am urtiertobashi zalyan tavisuplat gorznobs tavs titkos ragatsa gantavisuplda ragatsisgan. Mesame, tkveni chanapikrebi mis mimart. Tkveni chanapikrebi mis mimart, tkven rogorc vkhedav genatrebat, ak ragats iseti situatsia, megoni ragats dashorebuli unda iqot, savaraudot. Genatrebat, ro itqven ai supikrot masze tsarmosakhvit, shelba gesizmrebat kidevats. Meotkhe, misi chanapikrebi tkvens mimart. Misi ceana pe grebit cu ești mimat, e zi trăr, zi zrăvaț ați snubireps am urtiertobas, da titkos picrops rom ești urtiertoba misi arari. Misi snubireba ari sota ari o dabinduli, ara subtazrebit. Gesmit, ara subtazrebit. Is moglebulia, roit cu șors hedvas, șors curetas, tkveni urtiertoba, mistvis iho, bolom de amut snopeli, titkos man gatsguida șuase, da armisa tavistav suplebarom, upro sihrmeepsic asuliko amurtiertobashi, budeteba ramshe ushalaheli, ratom agartstilobs, rom es urtiertoba gaagrzelos, aba da ushvataba shevegitkhot. Și vei găti tot aba acetirame. Radom arunda amurtiertobis gagrzeleba. Radom arunda. Is verksnobda tavsum amurtiertobashi, tlat komfortulat, mistvis ariqo es komfortuli. Ეს ურთიერთობა მისთვის არ იყო, გესმით, რაღაცომღაც. Აი თითქოს სულ რაღაცა ეკლებსე იყო, რაღაცა დაძაბულობა, სულ რაღაც თავს აკონტროლებდა, რაღაც ვერ გრძნობდა თავს, ერთი სიტყვით, ვერ გრძნობდა თავს თქვენთან, აი ძალიან თავისუფლად. Და ეხლა კი, ეხლა გრძნობს თავს ძალიან თავისუფლად, ძალიან ლაღად და აბა მისი თავისუფლება რაში გამოიხატება, ეხლა ვნახოთ აბა. Mi-i tavi supleba, rași gamoi hateba. În principiu, și logorțunda isiaris, se masșeuț lierom, arcians isiate și lba, dagi prundet idevat, zahața compromise și lba, ho, și lba, calbatonic arsebubides mi-i schoreba și ehlam gerat.
მეხუთე სიტუაცია, რომელიც უდათ მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. აბა ვნახოთ. Situația, რაღაცა შეიცვალა თქვენს ურთიერთობაში აშკარად, რაღაცა შეიცვალა, თითქოს რაღაცა დასრულდა. მეხუთე, მეექვსე ვნახოთ, აბა სიტუაცია, რომელიც პირიქით ეხმარება თქვენს ურთიერთობას. Თქვენს ურთიერთობას იცით რა არის ახლა? Რა ვიცი, რა უნდა დაეხმაროს, მაგრამ თქვენ ტარო გირჩევთ, რომ უბრალოდ ცხოვრების დინებას მიყვეთ და არ მოიმოქმედოთ არაფერი. Თუ ის დამბრუნებელია თქვენ ცხოვრებაში, დაბრუნდება, გესმით? მიეცით საშუალება და მეშვიდე, აბა ვნახოთ, ამ ურთიერთობის პერსპექტივა რამდენად არსებობს, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Perspectiva არის როგორ იცით? Tot ai perspectiva არის 50-50-ზე. Ai ac. Poți să mai vnahot. Șevekitkhot. Perspectiva. Arsulse ceapra uceba supra gases, ce mu cargo. Rahat mi-a perspectiva sferfe, da, pe supra tkveni, isari rakvia, tkveni ocneba, rom, ai gindat, ksort rom, tagi brundet, tkveni emoție bi chans, tkveni emoție bi, da, tkveni survilebi. Ესე იყო მესამე ვარიანტი, ჩემო კარგებო და მინდა რომ დავამატო მეოთხე ვარიანტი, უბრალოდ ჩემი პრინციპებიდან გამომდინარე, რომ საერთოდ მინდა ხოლმე რომ რაღაც კარგი ინფორმაციით დავამთავრო ტაროს გაშლები. მეოთხე ვარიანტი. საუბრობ ურთიერთობაზე, ურთიერთობა ეხლა და ამჯერად, თქვენი ურთიერთობა ეხლა და ამჯერად. ეს არის საჯარო გაშლა და არა პირდაპირი ჩართვა, ჩემო კარგებო, არ შეგიშალოთ. თქვენ შეკითხვებს მე ვერ გავცემ პასუხს, უბრალოდ ტარო ვერ გასცემს პასუხს, იმიტომ ეს არ არის პირდაპირი ჩართვა. Ეს არის საჯარო გაშლა, უბრალოდ ვიწერ ვიდეოს, რომელიც აითვირთება შემდეგ YouTube-ზე. Ხო. Ესე იგი, საუბრობთ თქვენი ურთიერთობა ეხლა და ამჯერად. ტაროს კარტი გაიშლება, ოშოცენ ტაროს კარტი გაიშლება სქემის მიხედვით. თქვენ ამ ურთიერთობაში. ის ამ ურთიერთობაში. თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. Situația რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. Situația რომელიც პირიქით კარგად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. Და მეშვიდე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Ნახოთ აბა. ახდება მეოთხე ვარიანტი. Შეგახსენებთ, ეს არის მეოთხე ვარიანტი, გავშალეთ სამი ვარიანტი უკვე და რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან, აი ეს იქნება თქვენი. Პირველ, თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში ჩემო კარგო, რაღაცაი, თქვენთვის არის პრიორიტეტი მორალი. Მორალი, რაც ძალიან გიბოჭავთ თქვენ მოქმედების თქვენ არეალს. Ძალიან ჩაგედილი ხართ, არ იხსნებით ამ ურთიერთობაში რა ხდება. Როგორ გაიზარდეთ, როგორ ოჯახში გაიზარდეთ, თქვენ ამას ძალიან მნიშვნელობა აქვს. ჩანს რაღაცა თქვენი სტრესული დამოკიდებულება აი ამ მამაკაცთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. მგონი სწორად ვთქვი ხო ქართულად? მგონი. ესე იგი, აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით რაღაცა ვერ იხსნებით ბოლომდე, რაღაცა პრობლემა გაქვთ. Უფრო ვფიქრობ, რომ რაღაცა კარმული პრობლემა უნდა იყოს. Აბა ნახოთ, რა არის ამის მიზეზი. Რა არის ამის მიზეზი? Აბა ნახოთ. Რა არის ამის მიზეზი? Რაღაცა ტვირთი. Აი რაღაცა სიმძიმე გაქვთ რაღაც თითქოს და ეს გიშხამავთ თქვენ ხასიათს, თქვენს ემოციებს, თქვენს განწყობას. Ერთად აწევს თქვენს ცნობიერებას, თქვენს ემოციებს რაღაცა პრობლემა.
რომელიც უფრო არის დაკავშირებული მამაკაცთან დაკავშირებულია, მამაკაცთან. მეორე, ის ამ ურთიერთობაში ძალიან როიტყვენ არხეინად გრძნობს თავს, არაფერი არ ადარდებს. თქვენ ჩან ის ერთი ძამეთ ის ამ ურთიერთობაში, ხო, თქვენ ამ ურთიერთობაში, ის ამ ურთიერთობაში. შემდეგ მესამე, თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. თქვენი ჩანაფიქრები არის შემოკარგო და თქვენი ოცნება არის, რომ აი როიტყვენ გაერთიანდეთ, როგორ იცით, აი მთლიანად, სულიერად, რომ გინდათ მისი თანადგომა იგრძნოთ, რასაც თქვენ ვერ გრძნობთ ამ ეტაპზე. ვერ გრძნობთ. მისგან გრძნობთ რაღაცა, აი ცალკე დგომას და აი ეს გიშხამავთ თქვენ ხასიათს და განწყობას. მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მისი ჩანაფიქრები ასეთია, რომ ის ფიქრობს, რომ თქვენ მის გარდა გასაკანი არ გაქვთ. გესმით, აი ამას ფიქრობს და რუდან ძალიან ამაყად და ძალიან თავდაჯერებულად გრძნობს თავს, აი ამ მიმართულებით, ამ მხრივ. მეხუთე, სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. აბა ვნახოთ, რა არის სიტუაცია, რომელიც ძალიან იცით რა არის სიტუაცია, რომელიც აი ზოგჯერ ფიქრობთ, რომ მოდით დავამთავრებ აი ახლა ამ ურთიერთობას. ბევრჯერ გიფიქრიათ, ეხლა დავამთავრებ ამ ურთიერთობას, ელუნებით თქვენ თავს. მაგრამ იცით რა არის, რაღაც რაღაცების გამო ალბათ ქართველი ქალის მენტალობაში მაინც დევს ეს, რომ ოჯახი როგორ უნდა დაინგრეს, არა ურთიერთობა როგორ უნდა დავანგრიო, როგორ უნდა დავარღვიო ეს ურთიერთობა მამაკაცთან. მამაკაცთან მაქვს მე ურთიერთობა და მოდი ვიყო მისი ერთგული. ზოგი ქალი ესე ფიქრობს, ესმით, და რაღაცა ძნელია, იცით, აი ამისი დასრულება. თუმცა ჩანს, რომ ეს ურთიერთობა თქვენ ძალიან ტვირთად გაწევთ, აი ტვირთად გაწევთ და პირდაპირ ურტყავს თქვენს ემოციებზე და ნერვებზე. სიტუაცია, რომელიც ეხმარება პირიქით თქვენს ურთიერთობას. აბა ნახოთ, რა არის ეს. ვაიმე, თქვენ იხშობთ, აი თქვენს თავში იხშობთ, აი თელამ საფიქრავს თქვენ ფიქრებს, თქვენს ემოციებს იმის გამო, რომ არ დაირღვეს ეს ურთიერთობა. Ну, როდემდე გაუძლებთ თქვენ, არ ვიცი მე. და მეშვიდე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აბა ნახოთ, როგორი ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აი მე სამყაროს თანადგომა როგორი გაქვთ, როგორ გიწყობთ თქვენ სამყარო ხელს. მერე და აბა ნახოთ, არის პერსპექტივა, რომ აი სათქვენოთ მოტრიალდეს აი ეს მამაკაცი ისე, როგორც თქვენ გინდათ. აბა ნახოთ. ძალიან ძნელად შემოკარგო. ძალიან ძნელია მამაკაცის გარდაქმნა. და აბა ვნახოთ თქვენ ცხოვრებაში თუ ჩანს კიდე ვინმე სხვა და საერთოდ არა, ეს შეკითხვა არა, არ მინდა. რამდენად გირჩევთ თქვენ ტარო ამ ურთიერთობიდან გასვლას. აბა ვნახოთ, რამდენად გირჩევთ თქვენ. ტარო გირჩევთ თქვენ, რომ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. შეიძლება ითქვას, რომ გირჩევთ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან, იცით, გირჩევთ და აი მოიშოროთ, როგორც აი ძველი ტვირთი რაღაც, გამოუყენებელი ტვირთი, რომელიც მხოლოდ ამძიმებს თქვენ ცხოვრებას. მხოლოდ დიდ ტვირთად გაწევთ ჩვენ, ესა თქვენ დიდ ტვირთად. და აი ამაზე ღირს შემოკარგო დაფიქრება, ცით, ამაზე ღირს დაფიქრება ნამდვილად. ფაქტიურად თქვენ ცხოვრობთ იმ პიროვნებისთვის, თქვენი პირადი მე არ გაგაჩნიათ. კიგეთ, ცოდო ხართ რა. სამყაროს თანადგომა გაქვთ ძალიან დიდი. აი ამაზე ღირს მეგონი დაფიქრება, რომ უშველოთ საკუთარ თავს. ეს ვარიანტიც არ არის ისეთი, რომ ნაყოფელი ვიყო და ახლა აღარ ვიცი რა ვქნა. მოდით დავუმატებ მეხუთე ვარიანტსაც დავამატებ. ეს არის საჯარო გაშლა შემოკარგებული.
და საუბრობთ თქვენი ურთიერთობა ეხლა ამჯერად როგორ გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში. Ის როგორ გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში, რას ფიქრობს ის, თქვენ რას ფიქრობთ და ასე შემდეგ და პერსპექტივა. Პირველი, თქვენ ამ ურთიერთობაში. Მეორე, ის ამ ურთიერთობაში. Მესამე, თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. Მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. Მეხუთე, სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე. Მეექვსე, სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას. Და მეშვიდე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Თქვენ ამ ურთიერთობაში, და ვნახოთ თქვენ ამ ურთიერთობაში ჩემო კარგო როგორ მთელი გულით და სულით ხართ თქვენ ამ პიროვნების მიმართ, მაგრამ ის პიროვნება რომ არ არის თქვენს მიმართ, ესეთი გულიანი და გულით და სულით როგორც თქვენ ხართ, თქვენ გულს ამოიღებთ და მისცემთ, მაგრამ ის რომ არ არის ესეთი. Მეორე, ის ამ ურთიერთობაში და ჩანს კიდევაც თავისი რაღაცა ამ უცნობი ხასიათით, დაფარული ხასიათით, არასუფთა აზრებით და დათრგუნული. Მესამე, თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ როგორია? Თქვენი ჩანაფიქრები, ჩემო კარგო, თქვენ გიყვართ, რომ ეტყვიანა მთელი, აი ენერგეტიკული, ეს მეოთხე ენერგეტიკული არხია, ძალიან ისე გახს გულის ჩაკრა და გამოასხივებთ გულის, აი მთელი გულით ასხივებთ სიყვარულს მის მიმართ. მეხუთე, ეს მესამე იყო, მეოთხე. Ერთი ცამეტი არ შემეშალოს, ეს მესამეა. Თქვენი ჩანაფიქრები. მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. აბა ნახოთ, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მისი ჩანაფიქრები. ისიც რა არის, თქვენამდე ვერ მოდის, თქვენ არც კი გინდათ, რომ იფიქროთ რამე ცუდი მასზე. Ის ძალიან ტექნიკურად, ძალიან გრძნობს თქვენს გრძნობებს მის მიმართ. Da, rata sulelie roheli krat i sargeblobs ameti tkveni siqvarulit. Mamakatsisvis zalyan sasiamovnoa, rotsa khals uqvars. Zalyan aset khaltan urtirtoba mamakatsisvis zalyan sasiamovnoa. Da zalyan misaghebi, ase vtkat. Da ratom shegamchnevinebt tkven mis fikrebs, tavis fikrebs. Aba vnakhot shemdeg mekhute. Situația, modi dai ak minda ერთი შევეკითხო. Am კაცის ინტერესები თქვენს მიმართ, მა ინტერესებს? Am პიროვნების ინტერესები თქვენს მიმართ? Am პიროვნების თქვენ გაუცებულია პირდაპირ გაუცებული რომ როგორ უთმენთ? Ფიქრობ სხვადასხვაჯერ გამჩნევთ რომ თქვენ ძალიან დიდი თმენით ხართ მის მიმართ. Საკმაოდ ჭკვიანი პიროვნებაა. Მეხუთე, სიტუაცია რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე, თქვენზე მოქმედებს თქვენზე. Სიტუაცია რომელიც თქვენზე ცუდად მოქმედებს, იცით რა არის ჩემო კარგო? ეს პიროვნება ცდილობს რომ თქვენი ძლიერი მხარეები და მიჩქმალოს, არ გაამახვილოს ყურადღება, დაგაკნინოთ. Გესმით, თქვენ ამ პიროვნებასთან შედარებით ხართ ბევრად მაღალ დონეზე და ამ პიროვნებას ეს არაწყობს რომ თქვენ გეგონოთ თქვენი თავი მაღალ დონეზე, საერთოდ არაწყობს. Და იმ დროს, როცა თქვენ როიტყვიან თქვენ ხართ უფრო, აი ხლა ჩამოვაყალიბო ერთი წამით, თქვენ ცხვარი კი არ ხართ, გესმით, აი ამ არკანის მიხედვით. Თქვენ არ ხართ ცხვარი, თქვენ ხართ უფრო ძლიერი არსება, რომელსაც ვერ გრძნობთ თქვენ ამ პიროვნების ხელში. თქვენ ხართ დათრგუნული, დაკნინებული ამ პიროვნების ხელში, გესმით? ის მორალურად თქვენ გჩაგრავთ. Მოკლედ რომ ვთქვა, ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ ხართ თქვენ, იცით? ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ. ეს უნდა გააცნობიეროთ თქვენ.
მეხუთ მეექვსე აბა ვნახოთ სიტუაცია რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას სიტუაცია რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას რა ვიცი ეს რამდენად ეხმარება თქვენს ურთიერთობას არ ვიცი ყოველ შემთხვევაში არ გამოჩნდა ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში ძალიან ისე კარგად უფრო უარყოფითი უარყოფითი უფრო იცით როგორი აი უარყოფითად ძლიერი Uarqopitat kho aris ragatsa zalebi, negativuri zalebi da pozitivuri zalebi, kho? Ai tken khart pozitivuri am urtiertobashi. Is ari negativuri, gesmit? Da ai am urtiertobashi upro negativuria zlieri. Mekse da meshvidi, aba ramdenat chans perspektiva am urtiertobis. Ara. Ar ari perspektiva. Arari perspectiva. Ეს უნდა დასრულდეს და ახალი უნდა დაიწყოთ, ჩემო კარგო. Გისურვებთ, რომ ახალი ურთიერთობა დაიწყოთ. Ну, модит акве нахав, ეხლა ვინც უყურებს ეხლა მეხუთე ვარიანტს, модит акве შევეკითხოთ, აბა როგორი იქნება ის ახალი? Როგორი იქნება ის ახალი გზა, რომელსაც თქვენ დაადგებით? Აი, ამ ურთიერთობის დასრულების შემდეგ, აბა ნახოთ, როგორი იქნება? Შეხედეთ. Ახალი გზა იქნება თქვენ ცხოვრებაში, თქვენ აი განს, აი ამ განსაცდელით, რომელსაც თქვენ მიიღებთ, აი ამ პიროვნებასთან, განსაცდელი კი არა, ну, პრინციპში შეცდომა, ეს ურთიერთობა არის შეცდომა თქვენ ცხოვრებაში. Და ეს არის ცხოვრებისული გაკვეთილი, გესმით? Ცხოვრებისული გაკვეთილი ჩვეულებრივად, რომელიც ადამიანს ზენს სიბრძნეს, გამოცდილებას, ჭკუას, გონებას და ყოველი აი ამ განსაცდელის შემდეგ უფრო მყარად დავდივართ, უფრო ჭკვიანურად დავდივართ და უფრო ნაკლებ შეცდომებს ვუშვებთ. Აი სწორედ აი ეს არგანი არის ეს სიმწიფე, მოციფულობა, სიმწიფე და ჭკუა და გონება. Აქ თქვენ გაქვთ უკვე სამყაროს თანადგომა ძალიან სერიოზული და პლუს თქვენი გონებაც და უკვე სიბრძნე გაქვთ მიღებული და გამდიდრებული ხართ აი ამ გამოცდილებით. Მინდა გისურვოთ ბედნიერი პირადი ცხოვრება, ბედნიერი მომავალი, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, გენოცვალე და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. ეს იყო მეხუთე ვარიანტი. Გაიშალა ოშო წემტარო. Შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს არგანი და შეინახოთ. Და შეგიძლიათ ამ არგანზე მედიტაციაც გააკეთოთ თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. Ხო, აი ესეთი იყო ეს ხუთი ვარიანტი და ჩვენ ვისაუბრეთ ესე იგი თქვენს ეხლანდელ ურთიერთობაზე. Თქვენი ურთიერთობა ეხლა ამჯერად და განვიხილეთ შვიდი შეკითხვა. Პირველი თქვენ ამ ურთიერთობაში, მეორე ის ამ ურთიერთობაში, მესამე თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ, მეოთხე მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ, მეხუთე სიტუაცია რომელიც უდათ მოქმედებს თქვენზე, მეექვსე სიტუაცია რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას და მეშვიდე ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ეს ხუთი ვარიანტი. Ვიზიდაც რომელი ვარიანტი რეზონირდება, ის ვარიანტი იქნება თქვენი, ჩემო კარგებო. Ხო, და აქვე შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ამგვარი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, სადაც თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ თითო-თითო შეკითხვა ტაროსთან და მიიღოთ როიტყვიან აი უფასო აი ესეთი ინფორმაცია. Ხო, დააკომენტარეთ ვიდეო, დალაიქეთ, რამდენადაც ეს ტაროს ძალიან გაეხარდება, მოეწონება უფრო სწორად, იმიტომ რომ სხვანაირად თქვენ მადლობას ვერ გამოხატავთ, მხოლოდ დალაიქება. Კარგი ჩემო კარგებო, ეხლა უნდა გაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე.